საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობის. აბა ხარ გამარჯვების ხასიათზე? მე ვარ და თქვენ ხართ გამარჯვების ხასიათზე. იქ იქნებიან, ზუსტად ვიცი რომ არიან გამარჯვების ხასიათზე, მით უმეტეს. ვინ? რატომ? იმიტომ რომ დღეს არის პარასკევი კვირის ბოლო, ლოტო 642 რუსთავი 2-ზე და რა კარგი იქნება ახლა ჯეკპოტი, რომელიც. ხო და თან იმიტომ რომ ჯეკპოტი აი ესე საოცრად დიდებულად, მიმზიდველად, მსხვილად გამოიყურება, როგორც ლოტო 642-ის ფარგლებში, მით უმეტეს ვათამაშებთ, მოდი ზურა ერთ ხმად, ორ ხმად უფრო სწორედ. 2,020,884 ლარს წარმოგიდგენიათ? 2 მილიონს გადასცდა და 20,000 რაღაცა კიდე მოყვება იქვე ბონუსად. ბონუსად, საჩუქრად. მეორე კატეგორიაც ნამდვილად არ არის. იქნება, ვინც ამ თანხას მოიგებს, ალბათ დამეთანხმები შენ. ნამდვილად არ არის მეორე კატეგორიაც ურიგო, 158,000 ლარს გასცდა ჩვენი საპრიზო ფონდი მეორე კატეგორიაში და 754 ტირაჟია ეს. წარმატებისკენ სავალი გზა გაკაფულია, ჩვენ წარმატება გვისურვებია თქვენთვის და გადავინაცვლოთ ღილაკისკენ. რაღაცა კარგს მიგრძნობს გული. პირდაპირ გადავინაცვლოთ. წამოდით ცეკვით, წავიდეთ, ცეკვით, მივიდეთ. მე მახსოვს ერთხელ რომ წავიცეკვეთ, მაშინ რაღაც კარგი მოხდა და დიდი ხანი არ გვიცეკვია. რატომ დავამრღვიეთ ეს ტრადიცია? აბა 3 2 1! მოდით. აბა, ავახმაუროთ ჩვენი ფერადი ბურთები. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ზუსტად იმ ციფრებს შემოგთავაზებთ დღეს ლოტოტრონი, რომელიც თქვენ გაქვთ თქვენს ბილეთებში შემოხაზული, მონიშნული, არჩეული და პირველი ერთიანი წამოვიდა პირველ მომგებიან ბურთად. საკმაოდ დაბლით ვიწყებთ ჯერჯერობით, მაგრამ შედარებით მაღლით ვაგრძელებთ. 28 გახლავთ მეორე მომგებიანი ბურთი და ეხლა ვართ მესამე მომგებიანი ბურთის მოლოდინში და აი ის. აი 14 შემოგვიგორდა ამასობაში. ფერთა გამა არის, მწვანე გვაკლია და სრულად იქნებიან წარმოდგენილნი. კი ბატონო, ამ შემთხვევაშიც ყვითელი ჩამოვარდა და მოოგორდა ჩვენამდე და ვაფიქსირებ, რომ ის არის 39. კი ბატონო. თუ თქვენი ოთხეული პირველი ციფრებისა გამოიყურება ასე, ჯერჯერობით ესე იგი კარგად მიდიხართ და დიდი იმედი მაქვს, რომ ასე გააგრძელებთ და 15-იც ჩამოგვივარდა აქვე. და კიდევ ერთი. კიდევ ერთი მომგებიანი ბურთი მეექვსე, ეს გახლავთ 20. ბონუს რიცხვის დრო დადგა. ბონუს რიცხვიც უკვე ადგილზეა და ის გახლავთ 21. მოდი ზურა გადავიმეოროთ, დავიწყოთ ერთით. 28, 14, 39, 15, 20 და ბონუს რიცხვი გახლავთ 21. იმედია რომ ჟრიამულია თქვენთან. აბა რა. დიდი სიხარული, დიდი ბედნიერება, ძალიან დიდი იმედი მაქვს იმისა, რომ აი ამ თანხას ძალიან მალე რომელიმე თქვენგანი დაიმსახურებთ და ამისთვის რა თქმა უნდა აუცილებელი წინაპირობა არის, რომ პირველ რიგში გქონდეთ ბილეთი შეძენილი. ეს არის ის მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რომელმაც შესაძლოა რომ 2 მილიონის მფლობელი გაგხადოთ. მილიონერი გაგხადოთ, აი პირდაპირ რომ ვთქვათ. მილიონების მფლობელი. წარმოგიდგენია, აი ახლა მე ვფიქრობ, რომ ბილეთების ყიდვა კიდევ უფრო უნდა გააძლიეროთ, რადგან თანხა იმდენად დამრგვალდა, რომ აი გასათამაშებელია. დღეს თუ არა, შემდეგ გათამაშებაში მაინც გათამაშდება. კი, და სხვა შორის ძალიან ბევრი ადამიანისგან მესმის ეს სიტყვები, რომ აი ლოტო 642-ში ხახნო უკვე 2 მილიონი თამაშდება და ნუ აი ინტერესი შეიძლება ითქვას, რომ ერთი ორად გაიზარდა. არ ვიცი 1 მილიონი ცუდი თანხაა და რა ხდებოდა, მაგრამ ორი მაინც სხვანაირად ჟღერს. გაგვითამაშე რა, გაგვითამაშე. ჩვენ გაგითამაშებთ აუცილებლად, თქვენ ბილეთი უნდა შეიძინოთ პირველ რიგში და შემდეგ რა თქმა უნდა თქვენ თავადვე დაელოდებით თქვენ სიღბალს, მე მგონია რომ აუცილებლად გაგიმართლებთ. კარგი, შედეგები მალე წამოგვეწევა, აქვე ბილეთი ვახსენეთ და ისიც უნდა ვიცოდეთ რა გზებით და საშუალებებით უნდა შევიძინოთ ისინი. ამისთვის უნდა ვეწვიოთ საქართველოს ეროვნული ლატარიის საიტს www.loto.g და იქ ყველაფერი შემდეგ უკვე მარტივია, კომბინაცია თქვენზეა დამოკიდებული, კი ბატონო, ონლაინ პლატფორმა არის ძალიან მარტივი გზა ამისთვის და ასევე შეგიძლიათ ლოტოს ჯიხურები, რომელიც განთავსებულია ყველგან. და ყველა დიდ სავაჭრო მოლში მდებარეობს ასევე სერვის ცენტრები, იქაც შეგიძლიათ შეიძინოთ. რა ხდება ჩვენს მე და შენ აღარ წავიცეკვებთ ამიერიდან. დღეს გასათამაშებელი დაგვრჩა ჯეკპოტიც, მეორე კატეგორიაც, მესამეც, მეოთხეც, მაგრამ მეხუთე, მეექვსე კატეგორიებში გვყავს გამარჯვებულები. თუმცა ეს იმას ნიშნავს, რომ მესამე, მეოთხე კატეგორიებში თანხები ძალიან გაიზრდება შემდეგი გათამაშებისთვის შესაბამისად უფრო მარტივია მოგება თანხის და ასევე გასათამაშებელია მეორე და ჯეკპოტი. აღარ ვიცეკვებთ, ან ვიმღერებთ, ან ლექსს ვიტყვით, ან რაღაცას მოვიფიქრებთ, იქნებ გავათამაშოთ რამენაირად ეს ჯეკპოტი. დროებით ბედნიერი შაბათკვირა, კარგად დაისვენეთ და სამშაბათს. ამ სივრცეში ხვდებით. წარმატებული საღამო. მანამდე რუსთავი 2-ის ეთერში სხვა სივრცეებიდან აუცილებლად მოგესალმებით. დროებით.